მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გავშალოთ ტარო ასეთ საკითხზე, ასეთ თემაზე. სამი დღის პროგნოზი. დღეს ხვალ და ზეგ. Რა გიახლოვდებათ? Რა მოვლენა, რა სიტუაცია? Როგორ უნდა მოიქცეთ აღნიშნულ სიტუაციაში? Როგორ უნდა დაიცვათ თავი? Რა სიტუაციებია ეს? Da, ras mogitant, momovalshi e situatsiebi. Ese igi miak minda eseti skema shevadgino. Pirveli shekitva. Ra situatsia giakhlovdebat. Ra movlena giakhlovdebat. Rogor khedavt tken taro, rogor khedavt. Taro, am situația și am situații mimart, am situații mimart, tkveni mitgoma, tkveni mitgoma. Risi momtania, es movlena, a e situație, rats uahloves, dreb și giahlov debat, rats mogitant, rugori mukmedeps, tkvens momavalse. Როგორ იმოქმედებს აღნიშნული სიტუაცია თქვენს მომავალზე? Თქვენს მომავალზე. Როგორ უნდა აიცდინოთ თავიდან? Აი დაუშვათ ნეგატივი ამოვიდა, ხო? Დაუშვათ ნეგატიური ინფორმაცია ამოვიდა. Როგორ უნდა განეიტრალოთ აი ეს ნეგატიური სიტუაცია? როგორ უნდა დაუდგეთ? Რა თქმა უნდა, თუ ნეგატივი ამოვიდა იმ შემთხვევაში, თორე ხო შეიძლება პოზიტიური სიტუაცია და ინფორმაცია ამოვიდეს, ჩვენ არ ვიცით. Როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას? Განეიტრალება. განეიტრალება. Ესე იგი ხვდებით, ხო, რომ ტაროს კარტით შესაძლებელია სიტუაციების, ვთქვათ, ნეგატივის განეიტრალებაც. Იმიტომ რომ მე ამაზე არაერთხელ მისაუბრია, ტაროს გააჩნია დაპროგრამების უნარი. Ხომ გესმით? დაპროგრამების. ლადარის პრინციპით მუშაობს. Da, სხვადასხვა ამ დროს ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, ვინაიდან შეიძლება შემკითხველზე ამოვიდეს უარყოფითი ინფორმაცია და სწორედ ის უარყოფითი ინფორმაცია იწყებს მუშაობას შემკითხველის ცხოვრებაზე და იმ ინფორმაციით, იმ პროგრამით მიყავს მისი ცხოვრება. Ხომ გესმით? Ამიტომ ძალიან სიფრთხილით უნდა მოვექცეთ საერთოდ ტაროს კარტს. Ეს არ არის ჩვეულებრივი კარტი, შეგახსენებთ, ეს არ არის ჩვეულებრივი კარტი. ტარო მოითხოვს თქვენგან მადლიერებას, მოფერებას, პატივისცემას, იმიტომ გთხოვთ ხოლმე, რომ მადლიერება გამოხატეთ. Იმიტომ გთხოვთ ხოლმე და იმიტომ გახსენებთ ძარამარა ვიდეოს განმავლობაში, რომ გამოხატეთ თქვენი მადლიერება, რომ ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ. Ხომ გესმით? Ეს არის აუცილებელი პირობა ტაროსთვის და თქვენთვისაც, გესმით? Იმიტომ რომ თქვენ ღებულობთ ინფორმაციას ტაროდან და ტარო ამ მადლიერებას უნდა ხედავდეს თქვენგან, რომ როიტყვენ, აი კარგად იმუშაოს თქვენთან მიმართებაში პოზიტიურად. Შემდეგ საშიში არ არის, კიდევ გეუბნებით, საშიში არ არის იმ შემთხვევაში, თუ თქვენ აი ესე გონივრულად მიუდგებით ტაროს, გამოხატავთ მადლიერებას და გაითვალისწინებთ მის რჩევებს. Ესე იგი, მეოთხე შეკითხვა იყო, როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას, განეიტრალებ ამ სიტუაციის. Შემდეგ, როგორი შეკითხვა შეიძლება გავსვათ? Როგორი ზეგავლენა შეიძლება მოახდინოს აღნიშნულმა აი მოვლენამ, რომელიც თქვენკენ იჩქარის, რა ზეგავლენის მოხდენა შეუძლია თქვენზე? რა ზეგავლენის
მოხდენა შეუძლია situația რომელიც მოდის და გიახლოვდებათ, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ. Ხლავე, აღნიშნულ სიტუაციას. Situațias. Aise. Da, bolos taro sărceva, rogorunda moikcet, ai am situație bis ponze. Rasit hovst arot kvenkan. Taro sărceva. Aise. Memiu pars. Schemis mihedit kashla, etit cu sa cu prodala gebulde, da va schnili, a iazet nairat, dar rus kashla, moce sergebulia, se ducă draga za tarmim de robit. Ese egi pirveli, ganva ta o soi opoziție, bis mihedit, da da bit scap kashlas. Sigi, ჩვენ საუბრობთ უახლოესი სამი დღის პროგნოზზე. Კარგი და ცუდი მოვლენები. Რა ჩქარობენ თქვენკენ? Რა მოდის თქვენკენ? Გესმით? Რა გიახლოვდებათ? Მოდით აბა ვნახოთ. Ტარო აქტუალურია როგორც ეხლა, ამ წუთში, ისე იქნება აქტუალური ერთ დღეში, ერთ კვირაში, ერთ წელიწადში და როცა ნახავს მნახველი. Arăris auzilebeli, da, ce auzilebeli țaris, rom, ai ase, sađaro, gașla, rezonirdez, elase, elas mi-martebaș, în homgenzbit, magram, darcit video spolonde, șeleba, ragața informația, amovidez, iseti rom, ai ragața momentci, zalian, da, gehmarot. Da, gagah, sendet, es, aros, es, gașla, rom, ai daro, da, amovidez, informația, da, gauztebit, virtapir. Internet rezonirde pe tkventan mimartebashi. Segi uakhlovesi sami dghis prognozi, kargi da tsudi. Ra modis tkvenken, ra moichkaris, ra giakhlovdebat. Dghes khval da zek. Dghes khval da zek. Nakhet ქვემოთ როგორი კარტი დაჯდა. Სავარაუდოდ გიახლოვდებათ აი ეს ახალი ნაცნობობა, ძალიან სასურველი, ძალიან სასიამოვნო. Ეს უკვე დანარჩენი უკვე თქვენი თქვენზეა დამოკიდებული, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. Მაგრამ სასიამოვნო შეხვედრა რო ჩანს, ეს ფაქტია, ამოვიდა ესეთი ინფორმაცია. Კარგით. Modit, ჯერ სანამ სქემას გავშლიდე, სანამ სქემის მიხედვით გავშლიდე, ექსპრეს გაშლას ჩაგიტარებთ, ექსპრეს, უცბად. Ესე იგი, დღეს ხვალ ზეკ. Როგორი დღეები იქნება? Დღეს ხვალ ზეკ. Დღევანდელი დღე ფაქტიურად ეხლა დაიწყო, ხო? Თელი დღე წინ არის. Მოდით აბა ვნახოთ, დღევანდელი დღე როგორი იქნება თქვენთვის? Დღევანდელი დღე როგორი იქნება თქვენთვის? Დღეს ჩემოკარგო ფრთხილად იყავით, მაინც და მაინც არ არის სასურველი დღე თქვენთვის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ კატასტროფული დღე არის. Უბრალოდ უნდა გაფრთხილდეთ რაღაცა საქმის წინაშე, ვიღაც ადამიანების წინაშე, რაღაცა საზოგადოების თუ ხალხის, მოკლედ არ არის პოზიტიური ველი თქვენთან. Თქვენ სირგულივ მოდით აბა როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში, ნახოთ როგორ უნდა მოიქცეთ. Შვიდად შეინარჩუნეთ წონასწორობა, შეინარჩუნეთ სიმშვიდე, დაკავდით თქვენი საქმით და ყველაფერი კარგად იქნება. Ეს რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ძალიან მოკლედ, ექსპრეს გაშლა. Ხვალ, ნახოთ, ხვალ, შვენიერი, ღვთისმფარველობა, სამყაროს თანადგომა, ენერგია, ხნეობა. Რაც არ უნდა იყოს, ეს იქნება უარყოფითი მოვლენა თუ
კარგი მოვლენა თუ რაც იქნება, ყველაფერს შეხვდებით ძალიან გაწონასწორებულად, ძალიან შეგნებულად. Ეს ძალიან მომწონს. ზეგ მესამე დღე. Mesame dghe, tkvenia, kalbatonebo. Nakhit rogori gamarchvebuli khart. Es aris zalyan zliere argani kalbatonebistvis. Mas aks zliere energetikuli datsva planeta Merkurisgan. Tkven datsuli iknebit negativuri zalebitsagan. Es zeg. Zegis ekspres informatsia. Karkit. Ratshi ekheba skemas. Ekhla gavshalobt skema. Skemis mikhedit da. Mă gândi o să zic dar o artă cu cei de bătrâns, nu hot. Așa că să ne putem o să zic dar o aris gansa cu trebuie mișnul obișnuit, gansa cu trebuie dat virtuiz, dar o își sazgrav să da cu dezinformația, trans energie, pse rogor energie, pse flopt, rogori energeticul velia, trans circul, rogor energeticul velși și eleba movhtet, adamiani vistanat cu vaps, urtiertoba, rogoria, misi karma, misi energeticul veli, misi bioveli, da, ase șemdec, țalian, și eleba cu as, arologistul este țalian care chelsat cu va. Viceb. Pirveli. Pirveli șegitua. Ra situația ghiahlobdeba. Meore. Rogor hedav staru am situațias. Nahutaba. Rogor hedav staru am situațias. Mesame. Rogor imokmedeps agnișnuli situația tkvens momavalse. Meotre, rogorunda daudget negativul situația, stauzat tu negativ iamova, hongezmit, mehoarvici, rogorunda daudget negativul situația. Da, am situația ca neutraleba. Mehute, raze gavrenis mohtena și uzlia agnișnul situația, anul la parakia isev am negativul situația, tu negativ iamovita iamiskveșho, rogorunda. Daudget am negativul situația, sucurnda. Ara, ara, ugasravat, razegavlinis muhtena, și uzlia, ai am agnișnul situația, ai amase bambut, negativul situația. Mecuse, dar o să ceva. Aies. Avem la hot. Ra situația ghiahlotebat. Dres, hval, zec. Ra situația ghiahlotebat. Of. Siptrile. Gamoicinot uzomo siptrile, ce mă cargo. Agnișnul situația și. Dar rugați drept informația, e sari gama ptrile pe informația, doi ot ptrilat, cum gesmit. Dar așa îmi gomară obse hles, rugur hedav se hla, rugur hedav, dar o ai am situația și rugur hedav. Am situații, smimart, tkveni mitkoma, tkveni mitkoma, distanțiurat, siptrilit, zalien gargia, siptrilit. Tan icit rugur ragața, titkmis mihce uliga, tkvenu kwe, ragaț carpe uli, წარმატებისთვის, აი ამ სიტუაციაში, რაზედაც არის საუბარი. Თქვენი პოზიტიური პოზიცია ჩანს უკვე წინასწარ, აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც სიფრთხილეს იჩენთ. ეს არის თქვენი გამაფრთხილებელი ინტუიცია. ყოველ ჩვენთაგანს ყავს ჩვენი მფარველი ანგელოზი. Აი სწორედ აი ეს ინტუიცია არის ის მფარველი ანგელოზი, რომელიც ქვეცნობიერად გაფრთხილებს თქვენ, რომ იყოთ აღნიშნულ სიტუაციასთან ფრთხილად, დისტანციურად. მეორე, მესამე, როგორი მოქმედებს აღნიშნული სიტუაცია თქვენს მომავალზე? თქვენს მომავალზე, თქვენ წარმოიდგინეთ veri mokmedeps mainz da mainz kargat, magram imasats ver shezleps rom daaprkolos, ara daprkolebit ki daaprkolebs, sheaperkhebs, sheaneleps, rogor ara, magram tkvens mizans tkven mainz miaghzevt. Mainz miaghzevt tkvens mizans, tumtsa upro meti zalisqneva dakjirdebat.
ეს არის მესამე და შეკითხვა იყო ასეთი როგორი მოქმედებს აღნიშნული სიტუაცია თქვენს მომავალზე. მეოთხე, როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას? აბა ვნახოთ, როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას. ძალიან მშვიდად, ძალიან მშვიდად, ჩემო კარგო, გაწონასწორებული, როგორც ვთქვით, როგორც აღნიშნე, უნდა გაწონასწორდეთ, მშვიდად არაღელდეთ. Თქვენ გაქვთ მყარი ნიადაგი იმისათვის, რომ მყარად დაუდგეთ აი ამ მოსალოდნელ სიტუაციას, რომელიც არც ისე სახარბიელოა თქვენთვის, ხომ გესმით? Არც ისე სახარბიელო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ დამანგრეველი. Თქვენი დაწყებული, რაც არის უკვე და ქვეცნობიერად თქვენ ამას გრძნობთ უკვე, რომ გიახლოვდებათ. Კიდევ გეუბნებით, პირველივე კარტი, რაც ამოვიდა, ეს იყო გამაფრთხილებელი თქვენი კარტი, რომ იყოთ აღნიშნულ სიტუაციასთან ფრთხილად. ეს არ არის შეშინება, ეს არ არის თითის დაქნევა, ეს არის გაფრთხილება. Იმიტომ რომ ეს არ გაგიფუჭებთ მომავალს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მთლად კარგიც არ არის. Თქვენი მაგრა დადგომა საჭირო. Ხომ გესმით, თქვენგან ითხოვს აღნიშნული სიტუაცია მაგრა დადგომას. Რამდენადაც თქვენია ეს საქმე, გესმით, და აი ამ თქვენ საქმეს თქვენ თვითონ უნდა გაუფრთხილდეთ და დაიცვათ. Შემდეგ მეხუთე, რაზე გავლენის მოხდენა შეუძლია აღნიშნულ სიტუაციას? Აბა ნახოთ, რაზე გავლენის მოხდენა შეუძლია. Ამ სიტუაციას ზეგავლენის მოხდენა შეუძლია თქვენს პირად ცხოვრებაზე, თქვენს სიყვარულზე, თქვენს ინტიმურ პირად საკითხებზე. Და ამის შესახებ უკვე გითხარით, როგორც უნდა იმოქმედოთ. Მეტი აქტივობა, მეტი სიყვარული, მეტი პოზიტივი, გაიღიმეთ უბრალოდ თქვენი ღიმილი, თქვენი პოზიტივი, დაუპირისპირეთ აი ამ ნეგატივს, ასე ვთქვათ, რომელიც არც ისე დიდია, მაგრამ არც ისე პატარა, რომ ვერ შეძლოს, ვთქვათ, რაღაცა გარკვეული დაბრკოლებების მოხდენა თქვენს მომავალ ცხოვრებაში. Აბა ვნახოთ ტაროს რჩევა როგორია. როგორია ტაროს რჩევა, ჩემო კარგო? Taros რჩევა არის ძალიან ლოგიკური აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე. Taro ითხოვს თქვენგან მეტ დაფიქრებას, შთაგონებას და წინდახედულობას. Ეს არის აუცილებელი ფაქტორი, წინდახედულობას. Შეგიძლიათ გააკეთოთ მედიტაცია, საკუთარ თავს ჩაუხმავდეთ, როგორი რაღაცა იცით, რა, აი განმარტოვდით, მოდით განმარტოვდით. Როგორც აი ბერები განმარტოვებულან ისტორიულად ხო ცნობილი, ასეთი რაღაც უდაბნოში, სადღაც მთაზე, ხო, რომ რაღაცა ჭეშმარიტება აღმოაჩინონ, შეიცნონ საკუთარი თავი. თქვენ ცხოვრებაში არის ახლა ისეთი მომენტი, როცა საჭიროა, რომ იტყვიან, განმარტოვება, გესმით, გაანალიზება ამ სიტუაციის. სიტუაცია არ არის საშიში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც სახარბიელო, მინდა გითხრათ. თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, მშვიდობიანად გამოხვალთ. კი, მშვიდობიანად გამოხვალთ. აი ამის თქმის საფუძველს მაძლევს ეს კარტი. Თქვენი ცისკრის ვარსკვლავი განათებულია, მაგრამ სანამ ამ ცისკრის ვარსკვლავს დაინახავდეთ განათებულს, მანამდე ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ, რომ გაიაროთ თქვენ ეს საფეხურები. გესმით, რაც მოგერით, რაც გელით უბრალოდ, რაც მოდის თქვენკენ და რაც ჩქარობს. ეს მალე დაინახავთ ამას ყველაფერს. ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. ყველაფერს გადალახავთ ძალიან მშვიდობიანად, ვინაიდან აი აქ ჩანს უკვე, უკვე მიღწეული ჩანს. Თქვენს მიერ მიღწეული, თქვენს მიერ დათესილი უკვე, გესმით, და დადგება დრო, რომ თქვენ მოიმკით ამ თქვენს მოსავალს. Ძალიან მშვიდობიანად, ძალიან კარგად, მაგრამ რა სიფრთხილესაც გამოიჩენთ, ეს არის ძალიან ლოგიკური და ძალიან ჭკვიანური თქვენი მხრიდან და ძალიან გონივრული და ასეც უნდა იყოს. მოდით ვნახოთ და არ დაგავიწყდეთ კიდევ ეს არკანი, რომელიც გამაფრთხილებელია და არ არის საშიში. ეს არის ჩვეულებრივი დემონი, რომ იყვნენ ნეგატიური ენერგიები, რომლებიც
light motivat gazdeven, ai am movleneps, rat mohteba, dres hvalzek, da dres hvalzek, ai am movlenepi, rat mohteba, ho, e daganache pentkven, rat cheileba mohtes, moma valshi, rogurt gamapt hilebeli, rogurt shuknishani asevt kvat, anteba titelis. Gesmit, titeli ruca, ainteba, ikunda ikop trilat, ikunda shecherte, unda gatvalo. Gesmit, rom ai amas gavaketeb, sheileba es mohtes, amnabits ro gadavdga, sheileba es mohtes, amiton, tkvenze uketesat, vert taro ver getqvit, tarom sheileba gagaptkhilot, tarom sheileba informatsia mogatsodot, rom iqot ptkhilat, magram tkvenze uketesat. Amas veravin ver gaaketebs ra situatsiashi rogor moiktset, khom gesmit. Tkven amas gdznobt ukve. Im sashishroebasats, im pozitivsats, ra sheileba mogitanot am situatsia. Khom gesmit. Vnakhot ekhla, aba rogor gamodikhart, perspektiva ma intereseps ekhla, ai am situatsiidan tkveni gamosla. Rogori ikneba, vnakhot. Vnakhot. Aba vnakhot, rogori ikneba tkveni gamosla am situatsiidan. Ra prognoziak taros, amas uke vighev arkans, romelits tsteba uke am sam dges, khom gesmit. Esegi ai es sami dge ikneba ertgvari minishneba da informatsia tkvens momavalze, akhlo momavalze. Vnakhot aba, rogor daaghtselt tas. Dideba upals, dideba upals. Qelaferi ძალიან კარგად იქნება, ჩემო კარგო, ძალიან კარგად. Არ არის გამორიცხული, რომ თქვენს გვერდით გამოჩნდეს მამაკაცი, რომელიც მხარში დაგიდგებათ, დაგეხმარებათ მიზნის მიღწევაში, როგორც ხედავთ, კარიერული წარმატება შიმშვიდე, უძრავი ქონება, ოჯახი ჩანს, შეიძლება დაოჯახდეთ კიდევაც, დიდი პერსპექტივა ამისი და აი ეს სიფრთხილე გაყვებათ თქვენ. Siptrile, roitrienai, tavis atkeba argintat, zalienac argi, siptrile, ovotvisuna gagos adamians, imit omrom amdidit armat evis mere, da roitrienai tavis dagts evis mere, aiam situatsii, dan romelis arcise tsudie, da arcise argi. Khom gesmit, me uke amaze gesaubret, da vinc ekhla shemomiertit, gadaakhvet video tavidan, da mousminit tavidan bolonde, gaptkhilebebi. Წყალქვეშა დინებები, ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოთ. Რაც შეეხება ამ კარტებს, მოდით აი ამას, ამ სიფრთხილეს მოვაშორებ, თუმცა ესეც საჭიროა, მაგრამ მე მინდა რომ დასკრინოთ აი ეს ორი არკანი, აქ ჩანს თქვენი ენერგია, დიდი ენერგია, მიზნის მიღწევა და დიდი წარმატება, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსურად, ეს არის ძალიან ძლიერი არკანი, 10-იანის მონეტა, მონეტების 10-იანი უფრო სწორად. Da, ai acat didi energia chance, are niadagi, da, intensiuri tinsula. Ruitmen, ai ichkare nela, ai acat iseti situația, zalian gonivruli, da, brzunuli midgoma atkveni, ichkare nela, tkven am neli, sichkaret miachtev, tkven chanapikrs. Minda gisurot bednierebat, tsarmateba, ai iseti tsarmateba, rogorit gansakutrebit ai am arkanze chans. Tsarmateba rogorit pirat tskhovrebashi, aseve finansurat. Daskrinet es ori arkani, rom imushaos tkventan mimartebashi. Kargit, ai iseti iqo dghevandeli taros gashla, sami dghis prognozi. Da, ეს სამი დღის პროგნოზი, არა მარტო სამი დღის პროგნოზია, არამედ უახლოესი პერიოდის პროგნოზიც თქვენ ცხოვრებაში. უახლოესი, შეიძლება ითქვას, შეიძლება წლის ბოლომდეც. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. ოშოძენ ტარო აღარ დამჭირვებია, ისე კარგად დალაგდა ინფორმაცია. Imedia rom tkventan mimartebashi rezonirda ai es mshvenieri informatsia imitom gitkharit rom videos bolomde darcheniliqavit qvelazi ara magram vigatsaze autsilibat rezonirdeboda sheliba qvela sitqva ara magram ragatsa informatsia mains romelit sheliba zalyan gamogadget ragatsa momentebshi da sheliba gamogadget kidevats realurat
Ho, ai seti os es sajaro gashla. Gamoit eret taros arhi visat argamogit eriat. Rom shegetzlot chetchi monat liobs mireba da pirda piri chartlis dros chetidan shegetchis dasmis sashualeba kontet. Gamoit eret taros arhi. Agretve shegaxenet chems telefonis nomers khutits khrats khra khutis shvidi shvidi sami otri sami es visat gagichtebat personalurat taros gashlis survili. Vimeurep numărul 599 577 383. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში გაიშლება დაროს კარტი online რეჟიმში, თქვენ დასვათ შეკითხვებს, დარო გიპასუხებთ. თქვენ იქნებით შეიარაღებული, ეს ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული. Ასეთანგვარად მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააცკაპეთ მოწონებაზე, ეს იქნება თქვენგან მადლიერების გამოხატვა, რაც აუცილებელია და შედის ტაროს პრინციპებში, თქვენ მიიღეთ ინფორმაცია, შეიარაღდით და გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ. Და მადლობა პირადად ჩემგან თქვენ რომ მისმენთ და მიყურებთ. Ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.